Დღემშვიდობის მოგესალმებით. დღის არხი გრძელდება ღია ეთერში. სტუდიაში მუშაობ ნინი ხუგაშვილი და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენი სტუმარი გახლავთ იაგო ხვიჩია, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი. მოგესალმებით. გიხდით უღრმეს მადლობას გადაცემაში სტუმრობისთვის. ჩვენ დღეს უნდა ვისაუბროთ საკითხზე, რომელზეც არაერთხელ გვისაუბრე, როგორც თქვენთან, ასევე გირჩის სხვა წარმომადგენლებთან, ვის აწყობს და ვის არ აწყობს არჩევნების გადადება, როგორია ოპოზიციის და ხელისუფლების პოზიციები და თემას რატომაც განვიხილავთ თქვენთან ერთად. აქვს საფუძველი ცხადია. გირჩი არის ერთ-ერთი პოლიტიკური პარტია, შეიძლება ასე ითქვას, რომელიც მიუხედავად იმისა, რომ განეკუთვნება ოპოზიციურ შტოს, ბოლო პერიოდის მოვლენები, ისევე როგორც მანამდე პერიოდის მოვლენები, დაგვანახებს, რომ ცალკე მოთამაშის, ასე ვთქვათ, სტატუსს ირგებს. რატომ ირჩევთ ამ პოზიციას? მოდით ამით დავიწყოთ და შემდეგ ვისაუბროთ აუცილებლად არჩევნებზე, მოსავალდან არჩევნებზე, რომელიც სავარაუდოდ შემოდგომით გაიმართება, თუ გარკვეული გარემოებებიდან გამომდინარე მას არ შეექმნა საფრთხე. მოგესალმებით ნინი, მადლობა მოწვევისთვის. დავიწყოთ იქიდან, რომ ჩვენ გვჯერა, რომ წარმატების შანსი არის მრავალფეროვნებაში, მრავალი პრობლემების მრავალი კუთხიდან დანახვაში და იმაში, რომ ოპოზიცია შეთანხმდეს არა კანდიდატებზე პირობითად და რაღაც ვინ იქნება ლიდერი ან პარლამენტის წევრი, ეს ნაკლებად აინტერესებს ადამიანებს. არამედ იმაზე, თუ როგორი იქნება საქართველოს ქართული ოცნების ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ. და ჩვენ ვფიქრობთ, რომ აი ამ ფორმატით, როგორი ფორმატითაც ახლა ვართ, უფრო კომფორტულად ვართ იმისთვის, რომ ოპოზიციას დაველაპარაკოთ თავისუფლად და მათ დავარწმუნოთ ისინი ჩვენი გეგმების ისტორიაში, ანუ იმ მოთხოვნების ისტორიაში, რაც ჩვენ გვინდა და ასევე მათ მოუწოდებთ, რომ გვითხრან, მაგალითად, ჩემი მუშაობის ერთ-ერთი ნაწილი არის, რომ ოპოზიციას მე ველაპარაკები, რომ რა უნდათ მათ, მე რაში დავეხმარო. გარდა იმისა, რომ რაღაც კანდიდატი გავიყვანოთ სადღაც, ეს სხვა საკითხი, ანუ ეს ნაკლებად მნიშვნელოვანი საკითხია. ვისთვის? ჩემთვის ყოველ შემთხვევაში, ანუ მე პირადად რო ვიცოდე, რომ ამ ქვეყანაში მართლმსაჯულების საბჭოთა სისტემა დაინგრევა და ჩვენ გვექნება ნორმალური მართლმსაჯულების სისტემა, სადაც მე როგორც იურისტს პროფესიულად მუშაობის საშუალება მომეცემოდა პირობითად, ან მშვიდად ცხოვრების საშუალება მექნება ამ ქვეყანაში და მეცოდინება, რომ ვიღაც არ დამიჭერს, მიუხედავად იმისა, რომ არაფერი დამიშავებია. არც ერთი პოსტი არ მაინტერესებს. პოსტი მჭირდება იმისთვის, რომ მივაღწიო ამ მიზანს. აი ეს ერთადერთი მიზანი მაქვს კონკრეტულად, რომ 30 წელი ამ ქვეყანაში ვაკვირდები მოვლენებს რაც ხდება და მგონია, რომ მთავარი პრობლემა რის გამოც ასეთ დღეში ვართ, რა დღეში ვართ, არის ის, რომ ჩვენ საბჭოთა კავშირი ვერ დავანგრიეთ. ვერ დავანგრიეთ ბევრი მიმართულებით. მე მაინტერესებს მართლმსაჯულება, იურისტი ვარ პროფესიით და მართლმსაჯულების სისტემას რო დავაკვირდე, აი დღევანდელი მართლმსაჯულების სისტემის ანატომია რო გაგიშიფროთ, თქვენ მიხვდებით, რომ ეგ 20-20 წლებში შექმნეს კომუნისტები. მე მახსოვს თქვენ აკრიტიკებდით საწყის ეტაპსაც კი, როდესაც დაუფლებას იწყებენ სტუდენტები იურისპრუდენციის და ამ სისტემაში იურიდიული ფაკულტეტის თავარი დანიშნულება თავის დროზე კომუნისტების დროს იყო მას ჯალათები აღეზარდა. ჯალათები, რომელიც ადამიანს, აი მაგალითად, ჩვენ ხო მაგ სისტემით დავხოცეთ მაგ სისტემით აღზრდილმა ხალხმა გაასამართლა მიხეილ ჯავახიშვილი, ოლღა ოყუჯავატიციან, ტაბიძე, ყველა ვისაც ვიცნობთ. ყველა საერთოდ ეს მენტალობა არის შემორჩენილი და ეს არაფერი, ანუ წარმოიდგინეთ, მე დავამთავრე იურიდიული ფაკულტეტი, ჩავაბარე 10 წლის მერე, როცა საბჭოთა კავშირი დაიშალა და მე მასწავლიდნენ საკოლმეურნეო სამართალს სწავლობდი, კოლმეურნეობა აღარ არსებობდა. და იყო საგნები, სადაც მასწავლიდნენ ძველ კომუნისტურ პროგრამას, რომელიც გაუქმებული იყო ნორმატიულად, მაგრამ ხალხი მეუბნებოდა, ჯერ ახალი არ მიგვიღიაო. ანუ წარმოიდგინეთ, რომ ეს მთელი ეს სისტემა მართლმსაჯულების დეკანატიდან დაწყებული იურიდიული ფაკულტეტების აწყობილი იყო იმისთვის, რომ ადამიანებს სინდის არ შეეწუხებინა ადამიანი, ისე დაეჭირა ხელი, დაერტყა ჩაქუჩი ადამიანის დახვრეტის ან ციმბირში გადასახლებაზე. ამ ესეთი მართლმსაჯულების სისტემა გვაქვს. მე ამის დანგრევა მინდა და მგონია, რომ თუ რამე მაქვს სათხმელი ჩემი ამომრჩევლებისთვის, ოპოზიციასთვის თუ ნებისმიერისთვის, პარლამენტში შესვლა, იმიტომ მინდა, რომ ეს დავანგრიო. იქ ვიპოვოთ თანამოაზრები და 76 ხმა ვიშოვო, რომელიც კნოპკას დააჭერს და იტყვის, რომ ესეთი სისტემა არ გვინდა, უნდა შევიცვალოთ. მგონია, რომ ეს არის ოპოზიციის გამარჯვების ფორმულა და ამას ველაპარაკები ჩემს კოლეგებსაც ოპოზიციაში. ესეთი საკითხები, რაც მათ მართლა აინტერესებთ, შეარჩიონ და პარლამენტში რისთვის შედიან, ჯერ მე გამაგებინონ პირობითად და მე თუ გამაგებინებს ამას ვინმე, დარწმუნებული ვარ ამორჩეველიც გაიგებს. ცდილობენ გაგაგებინონ რას ურთმათ, როგორია თქვენი კომუნიკაციის ფორმა, რამდენი ინტენსიურია და რას ურთმათ. თქვენ აღნიშნეთ, აქვე დავამატებ თუ შეიძლება, ვიდრე დაიწყებთ საუბარს, აღნიშნეთ, რომ ვინ სად გავა კანდიდატი, თქვათ მაჟორიტარი, ან ვინ
პარლამენტში შევა კონკრეტულად ხალხს არ აინტერესებს რაღაც ნაწილში. თუმცა ეს ინტერესი მუდმივად არის პოლიტიკოსებისთვის და სადღაც ხდება ამორჩეულის და პოლიტიკოსის მოლოდინი ერთმანეთს. რამდენად არის ეს პრობლემა და რამდენად შეიძლება სწორედ ამ მიმართულებით მუშაობდეთ თქვენ, რადგან აღნიშნავთ, რომ ერთგვარად გინდათ იყოთ მედიატორიც იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში შედეგი მიიღოთ და შედეგი იყოს ორიენტირებული საზოგადოების ინტერესებზე. მადლობა ამ შეკითხვისთვის. საკმაოდ რთული შეკითხვაა, მაგრამ ვეცდები რომ გიპასუხოთ შემდეგნაირად. ჩემი აზრით ეს აცდენა არის იმ ადგილას, როდესაც ადამიანები ხედავენ, რომ შენ უფრო მეტად გინდა პარლამენტში შეცვლა, ვიდრე რაღაცის გაკეთება პარლამენტში. თუ ადამიანები ამას პირიქით დაინახავენ, რომ შენ რაღაცის გაკეთება ისე გინდა, რომ პარლამენტში შესვლისთვისაც კი ხარ მზად ამისთვის, რომ აი ეს გზა გაიარო, ეს ტალახი მოხვდეს, რომელიც ამ პროცესთან ახლავს, მგონია რომ მაშინ დაგიჯერებენ, რომ რაღაცის გაკეთება გინდა. მაგრამ ჩვენთან პარლამენტარიზმი ფაქტობრივად აი წარმოიდგინეთ რომ 30 წელია ვართ და პარლამენტარიზმი ალაგ-ალაგ თუ გამოგვერია. საქართველოში ფაქტობრივად მთელი ამ პერიოდის განმავლობაში, დიდი ხნის განმავლობაში პოლიტიკა მკვდარი იყო და ის ხდებოდა რაც უნდა ერთ კაცს. კონკრეტულად ერთ კაცს, ეს ერთი კაცი სხვადასხვა დროს სხვადასხვა ვინმე იყო, მაგრამ მთელი პარლამენტის და მთელი პოლიტიკოსებიც იყო რაღაცნაირი შირმა, რომ ეს ერთი კაცის სურვილები შეენიღბათ და ეს სურვილები როგორც წესი არ იყო ხოლმე კეთილშობილური. და ადამიანები დიდი ხანი ამას აკვირდებიან და არც კი ჯერათ, რომ სხვა მიზნით შეიძლება ვინმე შედიოდეს პარლამენტში. მე მგონია რომ ეს არის პრობლემა, აქ არის აცდენა ჩემი აზრით. რა სურთ დღეს ოპოზიციის წარმომადგენლებს ხვდებით და ვთხოვოთ თქვით ოპოზიცია არის ბევრნაირი. ოპოზიცია არის ძალიან მრავალფეროვანი ჩემი აზრით, ამიტომ ძალიან რთული იქნება მე ვთქვა რომ აი ოპოზიციას ეს სურს. მე ვცდილობ გავიგო სხვადასხვა ადამიანებს რა სურთ. მაგალითად ჩვენ შევთანხმდით სასამართლო რეფორმაზე, როგორ იქნება სასამართლო ბიძინა ივანიშვილის შემდეგ. თუმცა მე ჯერჯერობით არ ვარ ბოლომდე დარწმუნებული ხელმომწერი პარტიების გულწრფელობაში და მაგალითად ვცდილობ რომ გადავამოწმო მათი გულწრფელობა. ხელი კი მოაწერეს, მაგრამ გარანტია არ მაქვს რომ არ გადამაგდებენ. ამიტომ მინდა რომ რაღაცნაირად მივიღო ეს გარანტიები და ამ გარანტიებს მე ერთადერთი მხოლოდ მივიღებ საჯაროობით. საჯაროდ რომ ადამიანები ლაპარაკებენ იმას და იამაყებენ, რასაც ხელი მოაწერეს, რა შეთანხმება, როგორც მე ვამაყობ, როგორც რა შეთანხმებას მიაღწიეს, ჩემი აზრით ეს მგონია ერთადერთი გარანტია პოლიტიკაში, საჯაროდ ნათქვამის სიტყვა. და ვფიქრობ, რომ ჩემი ამოცანა არ არის მაჟორიტარებზე ლაპარაკი, ამიტომ დავთმეთ ჩვენ მაჟორიტარები როგორც იცით. ჩემი ამოცანა მდგომარეობს იმაში, რომ რასაც ხელი მოვაწერეთ და მომავალში რაზეც შევთანხმდებით, ეს უფრო გასაგებად აუხსნათ ადამიანებს და მოვანდომოთ. აი მაგალითად, წარმოიდგინეთ, რომ მე შეიძლება რომელიმე პარტიასთან შევთანხმდი რაღაცაზე. და მე კი ვამბობ, რომ კარგია რომ შევთანხმდით, მაგრამ ეს პარტია თუ ჩუმად არის და არაფერს არ ამბობს, თან ვიცით, რომ ლაპარაკი შეუძლია, მედია საშუალებები აქვს, რაღაცები აქვს. ადამიანები ხო არ დაიჯერებენ, რომ ისინი გულწრფელები არიან. დაუშვათ მე მომატყუე, ან სიტყვაზე რა ვიცი, მე დაგიჯერე, მიმდობი ადამიანი ვარ, თქვათ. მაგრამ თუ შენივე მიღწეულ შეთანხმებას შენ თვითონ თუ არ წამოწევ წინ და არ იამაყებ, რომ აი ჩვენ ოპოზიცია ამაზე შევთანხმდით, ეს იქნება როცა მოვალთ ხელისუფლებაში, მაშინ ადამიანები არ დაგიჯერებენ. თუ ადამიანები არ დაგიჯერებენ, მე მასე გამარჯვების არ მჯერა. რატომ ვცდილობთ დაანახოთ მოსახლეობას? მათ შორის იმიტომ, რომ ამაზე აპელირებ და პირველად არ ამბობთ ამას თუნდაც ჩემთან სტუმრობისას ეთერში, რომ გსურთ დაანახოთ საზოგადოებას როგორი იქნება ცხოვრება მას შემდეგ, რაც ბიძინა ივანიშვილი აღარ იქნება ხელისუფლებაში. არის საზოგადოების მეორე ნაწილი, რომელიც ფიქრობს, რომ ოღონდ მიხეილ სააკაშვილი არ დაბრუნდეს პოლიტიკაში, რადგან ჩვენ პერმანენტულად ვხედავთ მისგან ჩარევას. რაღაცა ორი შეკითხვა გავაერთიანეთ თითქოს ერთ ვთქვათ ფორმულირებაში, ერთი ვთქვათ რატომ ვცდილობთ რომ საზოგადოებას ეს დაანახოთ და მეორე მიხეილ სააკაშვილის და ბიძინა ივანიშვილის დაპირისპირება თითქოს ერთ-ერთზე დარჩენის მცდელობას გავს თქვენი შეფასებებიდან გამომდინარე. ჩემი აზრით რამდენიმე კატეგორიის ხალხია. ერთი, რომელიც ამბობს, რომ ოღონდ არ იყოს მიხეილ სააკაშვილი და ბიძინა მირჩევნია. მეორე, რომელიც პირიქით ამბობს, ოღონდ არ იყოს ბიძინა და მიშა მირჩევნია. რა ყვებავს მათ ამ მოსაზრებას? გეტყვით ახლავე და არის მესამე, რომელიც ამბობს, ოღონდ ბიძინა და მიშა არ იყოს და მე ვიფიქრებ რაღაცაზე. მე ამ მესამე კატეგორიის ხალხის გულშემატკივარი ვარ, კონკრეტულად. გონია რომ მოიაზრებთ რომ ისინი თქვენ. იმიტომ რომ ეს ორი ადამიანი არის ახლა ცოცხალი იმ ხალხს შორის, რომელსაც საქართველოში ჰქონდათ ხელისუფლება და სულმა აზლიათ და ბოლომდე ჯიბეში ჩაიდეს მთელი ქვეყანა. შესაბამისად, ეს ორი ადამიანი სანდო არ არის აბსოლუტური ძალაუფლების პირობებში. მე ვინაიდან სხვა არც არავინ არის, საკუთარ თავსაც არ ვენდობი. ანუ აი, ხო გესმით, ის რო არის ბეჭდების ზანებელში რომ საურონის ბეჭედი არის ძალაუფლების. თუ ხელზე წამოიცვამ ნორმალური ტიპიც რო იყო, რომ გაგიჟებს ძალაუფლება. მე ზოგადად გონია რომ ეს ხალხი ნორმალური ხალხი იყო, სანამ საურონის ბეჭედს ჩაიგდებდნენ ხელში. საურონის ბეჭედის ოძახი მართლმსაჯულების სისტემა, საბჭოთას. ამის მერე ესენი გაგიჟდნენ, ჩემი აზრით და
მათ ყველაფერი მოუნდათ და ჩემი აზრით არავის ხელში ეს ბეჭედი არ უნდა იყოს, ეს ბეჭედი უნდა განადგურდეს. ეს როგორ და ამას ცდილობთ თქვენ ამის. კი, რაც მე მარტო ეგ ერთადერთი პოლიტიკური მიზანი მაქვს, რომ დავშალო აი საურონის ბეჭედი საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემა, რომელიც თუ ვინმეს ხელში ჩაუვარდა, წარმოიდგინეთ, ნიშნავს, რომ შენ ყველაფრის უფლება გაქვს. შინაგან საქმეთა მინისტრი თუ შენია, პოლიციის სტაჟიორსაც კი შენ ნიშნავ, იგივე პროკურატურაში თავარი პროკურორი თუ შენია, პროკურატურის სტაჟიორსაც შენ ნიშნავ, სასამართლოში თუ 100 კაცი შენ გეკუთვნის, მთელი სასამართლო შენია და წარმოიდგინე ეგეთი ადამიანი ხარ, სულ 15 კაცი გეკუთვნის და ნებისმიერი ადამიანის უადოდ გამომწყდება შეგიძლია ციხეში. ეს ამ ძალაუფლებამ ყველა გარყვნა ჩემი აზრით და ამიტომ ეს ძალაუფლება არ უნდა არსებობდეს. მე არ მჯერ მეც რო ვიყო შეიძლება მეც გავფუჭდე. როგორი შეიძლება იყოს მაშინ სხვანაირი, მაგალითად წესრიგი შეიძლება იყოს შემდეგნაირი, რომ ჩვენ გავაკეთოთ სამივე ამოწყების დეცენტრალიზაცია. დეცენტრალიზაცია რას ნიშნავს? წარმოიდგინეთ, ჩვენ არ არსებობს, თქვენ არ ყავთ ვინმე ბუნებაში ამ წუთას ისეთი პოლიტიკოსი, რომელსაც ამას ანდობდით და შვიდად როგორც ხა ბიძინას ვანდეთ, რომ აი ბიძინა მოვიდა, მიხედავს ქვეყანას და ჩვენ შვიდად ვიყავით. ხო არ გამოვიდა ეს? შვიდად იყავით თქვენ? მე თავიდან მქონდა იმედი, რომ ბიძინა ივანიშვილი ვინაიდან ებრძოდა ამ სისტემას, მან იცოდა, რასაც ებრძოდა და თვითონ წავიდა ხელისუფლებიდან მოსვლის პირველ დღეს, რატომღაც ჩავთვალე, რომ ამკაც ძალაუფლება არ უნდა, ანუ ჩვეულებრივად ისეთი ადამიანია, რომელიც ძალაუფლების ხამი არ არის, ანუ ბევრად უფრო მაღლა დგას მოკლედ ამ თვალსაზრისით და შესაბამისად ის ეცდება, რომ ძალაუფლების ეგეთი ცენტრები დაშალოს. მაგალითად, როგორ შეიძლება ამის დაშლა? პირობითად თუ არ ყავს ადამიანი, ვისაც ვენდობით მოსამართლის არჩევა ჩვენი ბედის გადაწყვეტაში. მაშინ ხო ეს ძალაუფლება ნდობა საიდანაც უნდა შევქმნათ. თუ არავის არ აქვს ნდობა. არ აქვს, რავი, ბიძინას არ აქვს, მიშას არ აქვს, პატრიარქს არავის არ აქვს ამის ნდობა დღეს. უნდა დროებო და წამოვიდეს ხალხიდან და ხალხმა აირჩიოს საკუთარი მოსამართლე, როგორც არის ამერიკაში. ეგრე იყო ამერიკაში მე-19 საუკუნის დასაწყისში, როცა დადგა პრობლემა, რა გავაკეთოთ, საიდან მოვიტანოთ ლეგიტიმური ორგანო, გადაწყვიტეს, რომ ხალხს უნდა აერჩია. ხალხს უნდა აერჩია პოლიციის შერიფები, რომლის მოქმედებასაც ზემდგომი კი არ გადაწყვეტს თბილისში, ცენტრში. არამედ იქვე თავის რაიონშივე სასამართლო. ანუ სასამართლოს გადასაწყვეტია. ასევე პროკურატურა, მაგალითად. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს არის ისეთი პოზიციები, სადაც შესაბამისი კომპეტენცია სჭირდება თუნდაც მოქალაქეს ამარჩევლის გასაკეთებლად? იცით რა, მე იურისტი ვარ პროფესიით. თქვენთვის მარტივი იქნება. არა, ჩემთვის კი არ არის, მე რაც გავიგე იურისტი, მე საბჭოთა იურიდიული სკოლა მაქვს დამთავრებული. 10 წლის მერე დავამთავრე საბჭოთა კავშირის დაშლიდან, მაგრამ დღემდე საბჭოთაა ეგ. წარმოიდგინეთ, რომ რაც ერთადერთი რაც გავიგე ამ საბჭოთა მართლმსაჯულების სკოლაში იყო ის, რომ მოსამართლეს ჭირდება ნდობა. მოსამართლეს იურის კანონების ცოდნა კი არ ჭირდება. ჭირდება ნდობა და ჭირდება ნდობას იწვევს მისი მორალურობა ზოგადად და ჭირდება მორალი. თქვენ მართალი უნდა გაარჩიოთ და თქვენს მეც და ყველა ჩვენთაგანი სხვადასხვა ასპექტებში ჩვენი ცხოვრების. თქვენ მართალს ვარჩევთ ხოლმე როგორც წესი. ის თქვენ მართლის გარჩევა, რომელიც კანონმა დაგვიდგინა და რომელიც იურიდიულმა ფაკულტეტებმა შემოგთავაზა, კომუნისტებს ჭირდებოდათ იმისთვის, რომ აღეზარდათ საკუთარი დავალების შემსრულებელი მოსამართლეები, რომელსაც მორალი კი არ ჭირდებოდათ, ანუ მორალი სახიფათო იყო კომუნისტებისთვის. ამიტომ ჭირდებოდათ კანონი, სადაც ისინი მორალურ მსჯელობებს, კონსტიტუციურ მსჯელობებს ეძახიან მაგას დღეს. მაგას კი არ, მაგალითად ჩვენ სასამართლოებს აკრძალული აქვს კონსტიტუციის ლაპარაკი. ამხილოთ ინსტიტუცია და მათ შორის მე ვცდილობ მორალი დავაბრუნო სასამართლოში. მოქმედი პირი. მე არავის მხილება არ მინდა, მე არავის დაჭერა არ მინდა ზოგადად, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი ვართ საბჭოთა სისტემის მსხვერპლები. მოსამართლები, რომლებიც არიან დღეს, რომლებიც შეიძლება ოდესმე მართლა ოცნებობდნენ მოსამართლეობაზე. როგორც მე ვოცნებობდი თავის დროზე, როცა ვაბარებდი. მაგ ხალხს წაართვეს პროფესია. ისინი დღეს არიან სისტემის მსხვერპლები. ჩვეულებრივად ამ ადამიანებმა უნდა დაიბრუნონ პროფესია. ოღონდ პროფესია არ უნდა იყოს ისეთი, როგორც ჩაიფიქრეს კომუნისტებმა. ჩვენ უნდა გავხსნათ პროფესიის კარები, ჩვენ უნდა გავხსნათ და ეგ მოვიყვანოთ მორალური ადამიანები, რომლებსაც აქვთ პრეტენზია ტყუანის და მართლის გარჩევაზე და არა ის ხალხი, რომელსაც კანონში რა წერია, იმის ცოდნაზე აქვს პრეტენზია. ამის ცოდნე კანონში რა წერია მოიძებნებიან კლერკები. ეგრე მუშაობდა ამერიკული სამართლის სისტემა მთელი მე-19 საუკუნის განმავლობაში. ხევის ბედის გოჩას მაგალითი რა ვიღოთ ჩვენთან ვინ აძლევდა მაგ ხალხს ლეგიტიმაციას? ცნობილი იყვნენ, რომ ეს ხალხი იყო სამართლიანი და მორალური ადამიანები. საზოგადოებაში სამართლიანი და მორალური ადამიანები ვინც არიან, ისინი ბუნებრივად ხდებიან მოსამართლეები თუ ძალით არ შეუშლით ხელს. საბჭოთა სისტემამ მორალური ადამიანების ადგილი არ დატოვა სისტემაში. ანუ იქ არ უშვებდა მორალურ ადამიანებს და იქ თხოვდა ისეთ რაღაცებს, რომელზეც მორალური ადამიანები არ მოდიოდნენ. ასეთი იყო საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემა და დღემდე ესეთი გვაქვს. რა სურს ამკუთხით დღეს ამ მომრჩეველს, იმიტომ რომ ზაფხულია, შესაბამისად ძალიან მალე წინასარჩევნო კამპანია ფაქტობრივად შეიძლება ითქვას, რომ გარკვეულწილად არის უკვე ძალაში შესული და თქვენის განცხადებებით შეიძლება მივეწეროთ სწორედ
ამ პროცესს ხადია. რა სურს დღეს ამორჩეველს ამ თვალსაზრისით, რამდენად არის მისთვის სასიცოცხლო დაუცილებელი საკითხი, რომელზეც სწორედ ახლა ჩვენ ვსაუბრობთ. და მეორე ნაწილში უფრო მეტად პოლიტიკურ მოტივებზე გავამახვილებ თქვენს ყურადღებას. ამორჩეველს ბევრი რამე სურს ჩემი აზრით, თუმცა არის რაღაც გარკვეული საკითხები, რომელიც ამორჩეველი ვართ თუ არა ვართ ამორჩეველი, ყველას გვინდა. მაგალითად, სამართლიანობა გვინდა ყველას ქვეყანაში არსებობდეს. ანუ ვის როგორ გვესმის ეს სამართლიანობა შეიძლება ჯერ არა გვაქვს ჩამოყალიბებული პოზიცია სამართლიანობა ამ ქვეყანაში სხვა რამე ეგონათ 100 წელია ჩვენ ფაქტობრივად უსამართლო ქვეყანაში ვცხოვრობთ. სამართლიანობა როგორც ასეთი არ არის საერთოდ ტერმინი. მაგრამ არსებობენ ადამიანები, რომლებსაც შინაგანად ესმით, რომ რაღაცა უსამართლოა, რაღაცა სამართლიანია. ამიტომ გვინდა სამართლიანობის დაბრუნება პირველ რიგში ჩემი აზრით. თუმცა არ არსებობს ნდობა ადამიანების. მაგალითად, მე რო ვთქვა, რომ მე დავაბრუნებ სამართლიანობას და მე ამისთვის ეს რაღაც თუნდა დავამტკიცო. ისე არავინ არ დამიჯერებს, იმიტომ რომ ბოლო 30 წელია ყველაფერს იტყუება. მართლა ყველაფერს იტყუება. არსებობს დაპირებების კასკადი, რომელიც ნახევარ კიდე კარგი რო არ სრულდება, იმიტომ რომ ყველა დაპირება რაც პოლიტიკოსები წინასაარჩევნოდ ხალხს პირდებიან, ეგრო შესრულდეს, ჩვენ ქვეყანა არ ვიარსებებთ, გავხრებით საერთოდ პოლიტიკური რუკიდან, მაგრამ სამართლიანობის დაპირება ფაქტობრივად არ ყოფილა, ბიზნეს ჰქონდა, სისტემა უნდა დაინგრესო, რომ მღეროდნენ, თუ გახსოვთ. სამართლიანობის დაპირებაც კი არ ყოფილა, იმიტომ რომ იმდენად დაუჯერებლად ჩანს ეს ყველაფერი ქართველი ამორჩეველის თვალში, როგორ ჩანს. და ჩვენ იმედი უნდა გავუღვიოთ, ჩემი აზრით, რაც პირველი თემა გვაქვს, რომ თუ ხალხი უიმედოდ არის, უიმედოდ დარჩენ ხალხს ყველაფერი შეგიძლია გაუკეთო. ჩვენ თუ ხალხს იმედი მივეცით, რომ ქვეყანაში შეიძლება სამართლიანობა აღდგეს რა ერთხელ და სამუდამოდ დამყარდეს სამართლიანი წესრიგი. მაშინ სამართლიან წესრიგში ადამიანები არიან უფრო თავისუფლები, უფრო შრომის ნაყოფიერები და ჩვენ ბევრად სწრაფად გავიზრდებით ქვეყანა როგორც ასეთი. ვიდრე ვიზრდებით ახლა. ანუ წარმოიდგინეთ, ახლა ეგეთი სიტუაცია როგორც გვაქვს, არაფრის იმედი არ გვაქვს და გვაქვს კორონა რო არ ყოფილიყო, სადაც 4-5%-იანის და პირობითად. წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ რო ვიცოდეთ, რომ სამართლიან ქვეყანაში ცხოვრობთ და ვამაყობდეთ საკუთარი ქვეყნით. წესრიგით და არა მთავარით და რაღაცებით. რა წესრიგით მოვაწყვეთ იმით. ჩვენის და შეიძლება ორნიშნაზე მეტი იყოს მხოლოდ ამიტომ. მოდით ამაზე საუბარი განვაგზავნოთ მოკლე სარეკლამო ჭრის შემდეგ იაგო ხვიჩია, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი გახლავთ დღის არხის სტუმარი. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად. რეკლამის დრო რადიო იმედზე. დაიწყო სვის კაპიტალის ოქროს ლომბარდში დაიწყო განსაკუთრებული აქცია. პირველი 3 თვის მანძილზე ოქროს ცეცხლზე ისარგებლებ 0.5%-ით დაბალი განაკვეთით და ამავდროულად მიიღებ მაქსიმალურ თანხას და ოქროს უმაღლეს შეფასებას. სწორედ ამიტომ ესტუმრე სვის კაპიტალის ფილიალს დღესვე ან დარეგე 2-300-300 ეფექტური 27%-მდე. ფინგა ბანკის ავტოსესხი მარტივად და სწრაფად 25,000 ლარამდე თანხას 30 წუთში დაგიმტკიცებთ. შეავსეთ ონლაინ განაცხადი, გვეწვიეთ ფილიალში ან დაგვირეკეთ. ფიფქი 49 ფინგა ბანკი, მეტი სარგებელი თქვენი მიზნებისათვის. ახალი ავტოსესხი სვის კაპიტალისგან 4 თვიანი საშეღავათო პერიოდი 100,000 ლარამდე ავტოსესხზე. მიიღე თანხა 30 წუთში შემოსავლების დადასტურების გარეშე ან დაპორტირდი და ისარგებლე საუკეთესო პირობებით. გვესტუმრე სვის კაპიტალის ნებისმიერ ფილიალში დღესვე ან დარეგე 2-300-300. პირველად საქართველოში ბეტმარკეტი ლიდერ ბეტისგან ინოვაცია გემბლინგში, რომელიც საშუალებას გაძლევთ შეიძინოთ სასურველი პროდუქტები თქვენთვის ან აჩუქოთ მეგობარს. შეიძინეთ ფრისპინები, ფრიბეტები და ექსკლუზიური ბონუსები ფასდაკლებით. ასევე დააგროვეთ ხულები ლიდერ ბეტზე არსებულ ყველა თამაში და გადაცვალეთ სასურველ პროდუქტებზე. ბეტმარკეტი დააჩქარე მოგება მხოლოდ ჩვენთან. და რესტარტე შენი ბიზნესი სვის კაპიტალის დახმარებით. მიიღე 100,000 ლარამდე ბიზნეს და აგროსესხი 11 თვემდე საშეღავათო პერიოდით. თანხის ერთ დღეში მისაღებად ეწვიე სვის კაპიტალის უახლოეს ფილიალს. დამატებითი ინფორმაციისთვის დარეკე სვის კაპიტალის ხელხაზზე 2-300-300. 2-3-3-5-9 რადიო იმედის სარეკლამო სამსახური. გაიგეთ ვინ გირეკავთ. მობილური ნომრების ბაზა nomrebi.com. რადიო იმედის პარტნიორი სოციალურ ქსელებში. nomrebi.com. ეს არის დღის არხი. რადიო იმედზე. ნინი ხუგაშვილთან ერთად.
მოგესალმებით კიდევ ერთხელ დღის არხი გრძელდება ღია ეთერში სტუდიაში მუშაობას განვაგრძობ ნინი ხუგაშვილი და გადაცემის ამ ნაწილში ჩვენი სტუმარი კვლავ რჩება იაგო ხვიჩია რომელიც გახლავთ გირჩის ერთ-ერთი ლიდერი და ჩვენ ვისაუბრებთ ვის აწყობს ან ვის არ აწყობს არჩევნების გადადება ზოგადად საკითხი რომელიც წარმოიშვა ვის ინტერესებზე შეიძლება ასხამდეს წყალს ამ ნაწილში პანდემიის ფონზე ცხადია როგორია ოპოზიციის და ხელისუფლების პოზიციები დღეს სხვადასხვა საკითხთან მიმართებაში თუმცა მიუხედავად ამისა პირველ ნაწილში ძალიან მნიშვნელოვნად დიდი დრო და ყურადღება დაეთმო მართლმსაჯულებაზე საუბარს, რადგან იაგო თulis რომ ეს არის მთავარი ფუნდამენტი ზოგადად სამართლიანი სახელმწიფოს არსებობისთვის. შესაბამისად, ყველა ძირითადი ღირებულება უნდა იყოს სწორედ ამაზე გადაწყობილი, თუ არ არის ის, რასაც თქვენ ფიქრობთ, შეგიძლიათ ამ შემთხვევაში შემისწოროთ. თუმცა ამ ნაწილში მე მსურს რომ ვისაუბროთ უშუალოდ პოლიტიკურ პროცესებზე. ერთი ვთქვათ, როგორ შეიძლება მიიღწეს და რა გზა შეიძლება ამისთვის გავიაროთ ჩვენ ყველამ ამის შესახებ უკვე ისაუბრეთ. ამიტომ მოდით ვისაუბროთ არჩევნებთან დაკავშირებულ მოლოდინებზე. თქვენ აღნიშნეთ, რომ საზოგადოება უნდა დარწმუნდეს, რომ მე შემიძლია საქმის კეთება და შემდეგ უნდა გამოხატოს მან საკუთარი არჩევანი, ვთქვათ, ამ შემთხვევაში შესაბამის, ასე ვთქვათ, კაბინეტში, ოთახში, სადაც ხელს მოაწერს და მონიშნავს გირჩს ან კონკრეტულად კანდიდატს. თუმცა აქ საინტერესოა ერთი ფაქტი ის, რომ მაჟორიტარული, ასე ვთქვათ, კანდიდატები, მაჟორიტარები თქვენთვის ამ ეტაპისთვის ნაკლებად საინტერესო დასაყრდენია, შეიძლება ამაზეც ვისაუბროთ? ჩვენ არა ვართ ბუნებით მაჟორიტარები, როგორც ერთ-ერთი მაჟორიტარი დეპუტატი იტყოდა. თუმცა რეალურად ის რის გამოც უარი თქვით, ბრძოლაზე უარს არასდროს არ ვაცხადებთ, ცხადია. უარი რის გამოც თქვით არის ის, რომ შეიძლებოდა ამ პროცესს, ამ მაჟორიტარებზე შეთანხმების პროცესს დაეზიანებინა ჩვენი ურთიერთობები სხვა ოპოზიციურ პარტიებთან, რომელთანაც ჩვენ მოლაპარაკებას ვაპირებთ კონკრეტულ თემებზე. მე მართლმსაჯულებაზე, ვახომეგრელიშვილი, მშობლების და შვილების უფლებებზე, ზურა ჯაფარიძე საბჭოთა კავშირის დროს ჩამორთმეული ქონების დაბრუნებაზე, ეკონომიკაზე და ასე შემდეგ. ამიტომ ვფიქრობდით, რომ ეს საკითხები უფრო მნიშვნელოვანია და ჩვენ გვირჩევნია ვიყოთ მომლაპარაკებლები, რომლებიც კონფლიქტურ მოლაპარაკებებში არ ერევიან, მაგრამ ერევიან საქმიან მოლაპარაკებებში კონკრეტულ თემებზე. ამიტომ აქედან გამომდინარე უარი ვთქვით ამაზე, მაგრამ უარი არ გვითქვამს ოპოზიციასთან ერთად ბრძოლაზე და მათთან ლაპარაკზე კონკრეტულ საქმებთან დაკავშირებით. ჩავთვალეთ, რომ ჩვენნაირი პარტიისთვის ეს უკეთესია, ეს უკეთესად გამოგვდის. იმიტომ რომ მაგალითი მქონდა, რომ სასამართლოების ძალიან მნიშვნელოვან თემაზე მივახციეთ შეთანხმებას. და ვფიქრობთ, რომ ეს პროცესი უნდა გავაგრძელოთ და ისედაც მგონია, რომ მაჟორიტარი ვინ იქნება, ის არ გადაწყვეტავს აქ ბრძოლას. ბრძოლას გადაწყვეტავს, რამდენად იქნება შეთანხმებული ოპოზიცია იმ საქართველოზე, რომელიც გვინდა იყოს ქართული ოცნების ხელისუფლებიდან ჩამოშორების შემდეგ. რამდენად გადაწყვეტს ამ საკითხს კარგად ეგრეთ წოდებული უბარიერო 0%-იანი ბარიერით არჩევნები? თქვენი პარლამენტში მოხვედრის შანსები რამდენად იზრდება სწორედ აღნიშნულით და როგორ ფიქრობთ რა პროცენტულად გამოსახული დაახლოებით მანდატი შეიძლება მიიღოთ მოსახლეობისგან დობის მანდატს გულისხმობ ამ შემთხვევაში. ბოლო კითხვა დავიწყო, წარმოდგენა არ მაქვს, იმიტომ რომ პროცესი მგონია ეს ყველაფერი. გააჩნიათ ჩვენ როგორ ფორმაში მივალთ არჩევნებამდე. ვიქნებით თუ არა პირველ რიგში კმაყოფილი საკუთარი მუშაობით და იქნება თუ არა რაიმე ხელშესახები ჩვენგან პროდუქტი, რომელზედაც ეცოდინება ამომრჩევოს, რომ ჩვენ ამას გავაგრძელებთ და იქნება თუ არა ჩვენი იმედი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. მე მჯერა რომ ადამიანებს ესმით რომ ჩვენ სიმართლეს ვლაპარაკობთ. ანუ ამ თვალსაზრისით ჩვენ პრობლემა არ აგვაქვს. ჩვენ გვაქვს პრობლემა დობის თვალსაზრისით, რამდენად ვართ გამკეთებელი იმისი, რასაც ვლაპარაკობთ. გინდა ჩვენი ზომიდან, გინდა იმიდან რომ ახალი პარტია ვართ, პირველად მონაწილეობთ ფაქტობრივად საპარლამენტო არჩევნებში და ასე შემდეგ, მაგრამ ჩემი აზრით ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ნდობა დავიმსახუროთ. თუ ნდობა დავიმსახუროთ და სერიოზულად შემოვხედეს ამ მომხმარებლებმა, მაშინ მგონია რომ ყველაფერი არის მოსალოდნელი. ძალიან დიდი წარმატებაც არის მოსალოდნელი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ ამისთვის. მაგრამ მანამდე წინ არის სამუშაო, მათ შორის ჩვენს კოლეგებთან არის სამუშაო და მათ შორის არის სამუშაო, რომ ადამიანებს წარმოვადგენინოთ, როგორი საქართველო გვინდა. რაზე ვოცნებობ? მე იაგო ხვიჩია, დამაჯერებლად უნდა მოვუყვე ამ ქვეყნის მოსახლეობას. ეგ მგონია წარმატების გზა. დანარჩენი ფიქრობ, რომ მანდატი ჩემი იმდენი იქნება, იმდენი მანდატი მექნება, რამდენ ადამიანსაც დავარწმუნებ იმაში, რომ თითი დააჭიროს საბჭოთა მართლმსაჯულების სისტემის გაუქმებას. თუ 30 კაცი, თუნდაც სხვა პარტიებიდან მე მოვაგროვე იმისთვის, რომ ამას თითი დააჭირონ, მე ჩავთვლი, რომ 30 კაციანი ფრაქციით მოძრაობ. იმიტომ რომ ჩემი მიზნის მისაღწევად 30 კაცი მყავს. დანარჩენი მიზნები, ჩემთვის მეორე ხარისხოვანი ეს არის ჩემთვის მთავარი მიზანი. მე ვიცი, რომ ეს თუ მორჩა ამ ქვეყანაში, მაშინ ამ ქვეყანას ეშველება. და თუ ეშველება, მე ყველაფერზე დავილაპარაკებ. ახლა პრობლემა არის ლაპარაკში ხელს გვიშლის ის, რომ გვიჭერენ ფიზიკურად. და ეს რომ მოშორდება ეს ბოროტება
მართლმსაჯულების სისტემა და ის ადამიანური გახდება. მის მერე ყველაფრის შანსი გვაქვს, იმიტომ რომ ადამიანური ლაპარაკის გარდა სხვა გზა არ დაგვრჩება ერთმანეთთან კომუნიკაციის. არ მომწონს და დაგიჭერა, მორჩება. თუმცა მიუხედავად იმისა, მაინც უნდა გკითხოთ თქვენ თქვით მაჟორიტარებზე უარი, თუმცა საერთო ჯამში პარტიული სიით პროპორციული არჩევნები გულისხმობს პერსონალიების წარდგენას ცხადია პარლამენტში. როგორ შეიძლება შეთანხმდეთ სიას და ვინ შეიძლება ვიხილოთ ამ შემთხვევაში, თუ არის ამ ეტაპისთვის შემუშავებული, თუნდაც ტოპათეული მაგალითად. მე არ მონაწილეობ, როგორც გითხარით, იმიტომ ჩვენ უარი ვთქვით ამ პროცესში მონაწილეობაზე, ამაში არ მონაწილეობ, თუმცა ფორმულა მაქვს ჩემი. ჩვენ მე რა ვის დაუჭერ მხარს და ვის არა. მე გამორიცხული მგონია რომ 30 მაჟორიტარიდან 30-ს დაუჭირო მხარი. ეს უბრალოდ შეუძლებელი მგონია. მე მხარს დაუჭერ იმ ადამიანს, რომელსაც იგივე ენდომება, რაც მე მინდა. თუმცა შეიძლება სხვა რამეც უნდოდეს, მაგრამ მე ჩემი წინააღმდეგი არ არის, ანუ მე რაც მინდა, იმაზეც მომყვება. დანარჩენი ზოგადად, ესეთი ზოგიერთ მაგალითად ვაკეში შეიძლება იყოს ასეთი კანდიდატი და საბურთაოზე არა. მე ვაკეში დაუჭერ ოპოზიციას მხარს და საბურთაოზე არ მივალ არჩევნებს. ამ შემთხვევაში მე გულისხმობ პროპორციული სიით გირჩიდან გასულ, ასე ვთქვათ, პირებს პარლამენტში. ჩვენ ამას გადავწყვეტ პრაიმერისით. გამოვაცხადეთ ერთი კვირის წინ პრაიმერისი, ახლაც მიმდინარეობს. მე ერთ-ერთი კანდიდატი ვარ გირჩის და ამ დღევანდელ მონაცემით მგონი მესამე ადგილზე ვარ გირჩის საპარლამენტო სიაში, რომელსაც გირჩის მხარდამჭერები აკომპლექტებენ შემდეგი წესით. წარმოიდგინეთ, რომ გირჩი არის ერთადერთი პარტია საქართველოში, რომელიც მხოლოდ შემოწირულობებით ცხოვრობს. ანუ ჩვენ ბიუჯეტიდან არ ვიღებთ არც ერთ კაპიკს და არც მომავალში არ ავიღებთ. ერთადერთი გზა ჩვენი არსებობის არის ჩვენი მხარდამჭერების. კი, რა თქმა უნდა. მე პირადად უარს ვიტყვი, ეს ვიცი ზუსტად. ჩემი მხარდამჭერების მიერ გადახდილი ფულით. ადამიანებს, რომლებიც ფულს ტირავენ გირჩს, მათ ერიცხებათ გირჩის ამ ფულის საფასურად შესაბამისი ოდენობის გირჩის ციფრული ვალუტა, ქართული დოლარი. წარმოიდგინეთ, რომ ხმის მიცემა ხდება მხარდამჭერების საკუთრებაში არსებული ქართული დოლარებით და ვინ უფრო მეტ ათეულში იქნება წინ ის ადამიანი, რომელიც უფრო მეტ მხარდაჭერას მიიღებს, უფრო მეტ ქართულ დოლარს მიიღებს, მარტივად რო ვთქვათ. ეს არის პრაიმერისის ყველაზე სამართლიანი ფორმა, სადაც მხარდამჭერები აკომპლექტებენ პარტიულ სიას. ამიტომ მე ვერ გეუბნებით როგორი იქნება პირველი ათეული, მე შემიძლია ამ წუთას გითხრათ როგორია პირველი ათეული, შეგიძლიათ შეხვიდეთ საიტზე gირჩი.com, ნახავთ ათეულს, მე მესამე ადგილზე ვარ, როგორც გითხარით. პირველსაც და მეათე ადგილსაც ნახავთ. ასევე რა მაყურებელს ვინც მსმენელს ვინც გვისმენს, ვთხოვდი და ვურჩევდი რომ დარეგისტრირდეს გირჩის პორტალზე gирჩი.com და თუ სიტყვაზე მე მიჭერს ხარს, მე დამიჭიროს ხარი, თუ გირჩის რომელიმე სხვა ლიდერს უჭერს ხარს, იმას დაუჭიროს. ესე ვაკომპლექტებთ პარტიულ სიას. მიუხედავად იმისა, რომ არაპირებს მაჟორიტარობას კიდევ ერთხელ ხაის გავუსვა, თქვენ ინარჩუნებთ დიალოგის რეჟიმს ოპოზიციასთან, მიუხედავად იმისა, მათ ასე ვთქვათ, ფუნდამენტურ შეხედულებებს იზიარებთ თუ არა სხვადასხვა საკითხთან დაკავშირებით. როგორც ვთქვათ, გვაქვს ინფორმაცია, სააკაშვილმა მიიღო 5 პარტიისგან უარი, შექმნან ოპოზიციის ერთიანი სია, ხო? მათ შორის იყო ევროპული საქართველო, რომელიც არ დაეთანხმა იდეას, ასევე იყვნენ რესპუბლიკელები, ერთიანი საქართველო. რაღაცა დავინახეთ, რომ დუმილი თითქოს ამ საკითხთან დაკავშირებით შეინარჩუნა მათ შორის გირჩი იყო, ასევე ლელო და ლეიბორისტები. როგორ ფიქრობთ, მიხეილ სააკაშვილის შეთავაზება ერთიანი სია, ერთიანი ბრძოლისთვის, პარტიებს აქვთ უფლება, ცხადია ეს გადაწყვეტილება მიიღონ, რაც მათ გონივრულად მიაჩნიათ. თუმცა საინტერესოა თქვენი მოსაზრება, როგორც გირჩის წარმომადგენლის პოზიცია, რომელიც ამ ეტაპის მონაცემებით გირჩის მხარდამჭერების, ასე ვთქვათ, ხმათა უმრავლესობით მესამე ადგილს იკავებს ამ ეტაპისთვის და არის თუ არა ესეთი გადანაწილება, ერთგვარი ორპოლუსიანობის წინაპირობა, ან რამდენად გონივრული გონიათ თქვენ? ჩვენ გავაკრიტიკეთ მიხეილ სააკაშვილი ამაზე, იქიდან გამომდინარე, რომ ამას არ ვეთანხმებით ცხადია და იდეაში ესეც არ ხდება მოლაპარაკების პროცესი. მიხეილ სააკაშვილმა ძალიან კარგად იცის, როგორ ხდება მოლაპარაკების პროცესი, თუ რამე მართლა გინდა. ჩვენ 3 თვე დავდიოდით მართლა მთელი გირჩის ლიდერები დავდიოდით სხვადასხვა პარტიაში 3 თვის განმავლობაში, აი არასაჯაროდ, იმისთვის რომ დაგვეწყო პროცესი სასამართლოზე შეთანხმების. და სიტყვით გამოსვლა არ დაგვიწყია, არ გამოსულართ. და გვითხოვთ, რომ აი თქვენ ამაზე დამეთანხმეთ, ეს არის სწორი. ასე არ არის მოლაპარაკების პროცესი. ეს იცის ძალიან კარგად მიხეილ სააკაშვილი. რატომ მიმართავს? ამას ჩემი აზრით მიმართავს, იმიტომ რომ სიტყვაზე მიხეილ სააკაშვილი თავს იზღებს, რომ ოპოზიციამ რო წააგოს, გამოვიდეს და თქვას, რომ ხო გითხარით, კაცო, აი ეს იყო გამოსავალი სწორი და ამიტომ წავაგეთ. ამიტომ წავაგეთ თუ სხვა რაღაცის გამოწავაგეთ, ეს კაცმა არ იცის, რის გამო შეიძლება წავაგოთ ანუ ეს არის ამბავი, რომელიც წინასწარ მაგრამ წინასწარ დადგმული არის, წინასწარ არის მესიჯი დადგმული, რომ აი ეს იყო სწორი. ეს მიხეილ სააკაშვილმა ხო იცის, რომ ეგრე არ ხდება შეთანხმებები და არავინ ეგრე არ თანხმდება არავისთან საერთოდ. მაგრამ წინასწარ თქვა, რომ მე ას გითხარით, არ დამიჯერა, აი ამ ოპოზიციამ არ დამიჯერა და ამიტომ წავაგეთ. რომ სხვას გადაბრალდეს და არა იმას, რომ ჩვენ სიტყვაზე
თუ ვერ შევთანხმდით როგორი საქართველო გვინდა ამაზე და აი ამის გამო წავაგებთ თუ წავაგებთ. აი ეს კი ამას კი არ დაბრალდეს, არამედ დაბრალდეს იმას, რომ ერთად არ დადგა ოპოზიცია და ერთ სახოვნებაში არ მგონია მე წარმატება. მრავალფეროვნებაში მგონია წარმატება, მრავალფეროვნებაში, რომელიც ერთიანი მიზნით არსებობს. და არა ერთფეროვნებაში და ერთსახოვნებაში. პანდემიის პერიოდმა ძალიან ბევრი საკითხი და პრობლემა წამოწია წინ. მათ შორის ძალიან მნიშვნელოვანი ცხადია. და როგორ ფიქრობთ, რამდენად არის ის საკითხები, რომელიც ამ ეტაპისთვის უნდა იყოს ძალიან მნიშვნელოვნად ხაზგასმული პოლიტიკოსების მიერ, სწორედ ამ პერიოდში რამდენად აკეთებენ ისინი ამაზე, ვთქვათ, მთავარ აქცენტებს და აქვე შევჯერდეთ, რადგან ფაქტობრივად გადაცემისთვის განკუთვნილი დრო იწურება, გადადების შემთხვევაში არჩევნების, დავიტოვოთ იმედი, რომ ეს არ მოხდება და არ მოგვცემს ეპიდ სიტუაცია ჩვენ ამის აქტიურად საუბრის საშუალებას, თუმცა ვის აწყობს ან ვის არ აწყობს, ვის რა ინტერესი აქვს და ვის რა ვადა სჭირდება იმისთვის, რომ დაადოს. მე მაგალითად არ ვფიქრობდი, რომ ხელისუფლება არჩევნების გადადებაზე დაიწყებდა ლაპარაკს, იმიტომ რომ თითქოს თავდაჯერებულად გამოიყურებოდნენ ამ კორონა პანდემიის მერე, იმიტომ რომ რაღაცნაირად მათი აზრით ყოველ შემთხვევაში ისინი თვლიდნენ, რომ ხალხმა დაინახა შველელი, რომელმაც გადაარჩინა ისინი კორონასგან. რაც მე მთელი თავიდან მომდე ტყუილი მგონია, ზოგადად ეს კორონა ისტერია, რაც მოაწყვეს, ეგეც ტყუილი მგონია, იმიტომ კი არა, რომ კორონა არ არსებობს. კორონა არსებობს ეს ვიცი, მაგრამ ჩვენ რაც მოვაწყვეთ, თოქმის მანქანაში წინარჯნობა, ქუჩების ხეხვა, ბოლნისის გეტო და ასე შემდეგ. ეგ მგონია აბსურდი, მაგრამ ხელისუფლება ხო თუმცა იმ თვლიდა. პერიოდისთვის შეკავება გარკვეულწილად მოხდა და მიზეზები შეიძლება სხვაგან წავიდეთ. კი ბატონო. მე მაგის არ მე საერთოდ სხვა რამე ვჯერა, მაგრამ მაგას თავი დავანებოთ, ანუ ხელისუფლება ხო თვლიდა, რომ ისინი და ადამიანთა მეც ესე მეგონა რატომღაც რომ ადამიანთა დიდი მანამდე გული მოუბრუნდა რაღაცნაირად ხელისუფლებაზე. მაგრამ ახლა ამათ რო დაიწყეს გადადება იმაზე არჩევნების გადადებაზე საუბარი, მე უბრალოდ მივხვდი, რომ ამათ სხვა კვლევები აქვს, არა გორდა თუ რაღაცის კვლევები, სადაც რაღაც საფანდობები დაწერეს. არამედ რაღაცა ნორმალური კვლევები აქვს სხვა, რომელიც აჩვენებს პრობლემას. ამიტომ უბრალოდ სინჯავენ, რა მოხდება იმ შემთხვევაში, თუ ასին არჩევნებს გადადებენ, როგორი იქნება რეაქცია. ამით სისუსტე აჩვენეს ჩემი აზრით. ანუ ირაკლი კობახიძეს მე საყვედურს მივცემდი ბიძინა ივანიშვილი რო ვიყო ამ სისუსტის გამოვლინებისთვის. თუ გადადებენ, მე მაწყობს. მეწოდინება რომ ამათ შეეშინდათ. თუ ვეცდები რომ ჩემს გულშემატკივრებს თუ ვინც იქნება, აღვხსნა რომ აი შეშინებული ხალხი. კი ბატონო. რაც ცუდია ჩემი აზრით მათთვის. კი ბატონო, უღრმესი მადლობა. ეს იყო იაგო ხვიჩია, გირჩის ერთ-ერთი ლიდერი დღის არხზე, მადლობა ყურადღებისთვის. ეს